Tiflis Development-ის დირექტორი გიორგი ზაქაიძე დავით კოდუასა და ნოშრევან ნამორაძის კომპანიის დისკრედიტაციაში ადანაშაულებს. Როგორც ზაქაიძე ამბობს, ნოშრევან ნამორაძის ოჯახი Tiflis Development-ში 50%-იან წილს ფლობდა, საიდანაც 25% არაოფიციალურად დავით კოდუას ეკუთვნოდა. თუმცა ნამორაძემ და კოდუამ ვალდებულება არ შეასრულეს და კომპანიაში ინვესტიციის განხორციელებაზე უარი თქვეს. მიუხედავად ამისა, ზაქაიძის თქმით, მათ კომპანიიდან მილიონი ლარის ღირებულების ქონება გაიტანეს. Tu Nino Subtidze, Ana, Koduas Ojakhis Tsevrebi, Anu Vinme Machvenebs, Ert Lar Shemotanis, Noshnevan Namoradzis, An Koduas, Chemtvis, kho, orive aris sashneli adamiani, mara sashneli David Koduasgan ganskhovebit, kho, Binzuri, Noshnevan Namoradze, romozets nu khmas ar vigebi, amdeni khaya 8 tuya mlanzgaven, ikit michivis kide, imis magirat ro gachumdes, ro ikit fuli ar moutkhovo. გოგა ზაქაიძის განცხადებას ნოშრევან ნამორაძის მეუღლე და დავით კოდუას დედა ეხმიანებიან. მარელი გიორგი ზაქაიძის ლაპარაკი გადასულია მე მგონი სხვა განზომილებაში, მაგრამ მისგან არაფერი არ მიკვირს, იმიტომ რომ მან გარდა იმისა, რომ ჩემი შვილის ნათლია გახლდათ, მან გააკეთა ის, რომ შეკრული იყო კოდუებთან და ამ ყველაფრის მერე გაუკეთა ნოშიკოს აეს. თუ ნამორაძის არაფერი არ ქონდა ფული შემოტანილი, მაშინ რატო ჩემმა ჩემი შვილი რა უნდა და თუ არაფერი არ ქონდა შემოტანილი დადებული, ვის ედავება, რას ედავება, რა უნდა ამ კუთხით, საინტერესოა. თბილისის საქალაქო სასამართლომ ნოშრევან ნამორაძის დავით კოდუას ცემის ფაქტზე აღკვეთის ღონისძიების სახით წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. მკურნალი ექიმის ინფორმაციით, დავით კოდუას ჯანმრთელობა გაუმჯობესებულია და მას ოთხივე კიდურის მოძრაობა შეუძლია. რეანიმაციულ განყოფილებაში მოთავსებამდე კოდუას ცხვირის ძვლის ქირურგიული ოპერაცია ჩაუტარდა.